რომელიც გირჩის ლიდერია ბატონო ვახო მოგესალმებით მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის ცხადია კითხვა გვაქვს იმ სამწუხარო ინფორმაციის შესახებ რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ალექსეი ნავალნი გარდაცვლილია ამას ადასტურებს არაერთი წყარო უშუალოდ მისი გარემოცვა ამ საკითხთან დაკავშირებით ოფიციალურ ცნობებს ელოდება რა სიტყვით თქვენ როგორც ქართველი ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ამ ამბავთან დაკავშირებით აი რა გავლენის მქონეა და რა ნიშნავს ეს ყველაფერი. მოგესალმებით ანა, მადლობა ჩართვის შესაძლებლობისთვის. მართლაც ძალიან სამწუხარო ინფორმაცია ბუნებრივია, მაგრამ ეს რაღაც ჩვენ პრაგმატული დასკვნების გაკეთების შესაძლებლობას გვაძლევს. იმის შესახებ თუ მართლა როგორი ქვეყანა არის ჩვენი მოწინააღმდეგე, მეზობელი, რამდენად საშიშია და თქვა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, როცა გვესმის თუ გვესმის Ramxala sashishroeba koemukhreba chtiloetidan da es sashishroeba ubralot ara marto მხოლოდ ფიზიკურია, ანამედ არის ფაქტობრივად სისტემური, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში გარდა იმისა, რომ ფიზიკურად პუტინი არ ყავს, ანუ ფიზიკურად არ ყავს ესეთი ავტორიტარი მართველი და მას ისეთი რესურსები არ გააჩნია, როგორც რუსეთს აქვს, ჩვენი მართველობითი სისტემა თვითონ სისტემის მოწყობა არის ძალიან მსგავსი რუსული მოწყობის. Და ზოგადად, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობდით, რომ აი ჩვენ უნდა რაღაცნაირად ამ საფრთხის თავიდან ასარიდებლად, დასაცავად ჩვენ გავაკეთოთ, ჩვენ შიგნით, ჩვენი საზოგადოება გარდავიქმნათ, რომ ფაქტობრივად ჩვენი ახლიდან ინტეგრაცია აი ამ რაღაცა იმპერიალისტურ ტოტალიტარულ სახელმწიფოში რაც შეიძლება რთული იყოს და ძვირი დაუჯდეს რუსეთს. Ამას ნაკლები ყურადღება ექცევა და ასეთი შემთხვევები მე მგონი ნამდვილად ადასტურებს იმას, აი თუ აი წარმოიდგინეთ, რომ აი პოლიტიკურ სპექტრს რო გადახედოთ, ხო, ყველას რაღაცნაირი ინფანტილური დამოკიდებულება აქვს რუსეთის საფრთხის მიმართ. Აი ჩემი ბოლო პერიოდის რაღაცა სტუმრების თუ ვისაც ვესაუბრე, ერთადერთი მახსენდება ალტინფო, რომელიც აი ამ გარემოებას აღიარებს და ამ გარემოების პასუხად ალტინფოს წარმოუდგენია, რომ ამ საშიშროებას ჩვენ უნდა ვუპასუხოთ, მაგალითად რუსეთთან კიდევ უფრო თბილი ურთიერთობით, ანუ გესმით, რომ ანუ ჩვენ საზოგადოებაში ზოგადად არსებობს აზრი, რომ აი ამ საშიშროების წინააღმდეგ ჩვენ ფაქტობრივად უნდა დავწვეთ, ან რაღაცნაირად ისე მოვიქცეთ, რომ აი ეს ხალხი არ გავაბრაზოთ და წარმოიდგინეთ, მთელი საზოგადოება მართლა აი ამ შიშისგან და აი ამ საფრთხისგან ისე უნდა ვიყოთ და დაფრული რომ ფიქრობდეთ, რომ რა შეგვიძლია, რა არის ჩვენს ძალებში იმ დროის განმავლობაში, როდესაც ჯერ კიდევ შესაძლებლობის ფანჯარა გვაქვს, ისეთი გავლენა რუსეთს ჩვენზე არ აქვს, რომ ჩვენ შიდა საქმეებში ხელები ძალიან ისე აფათუროს, ამ პერიოდშიც განმავლობაში რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ მომავალში მაინც უფრო მზად დავხვდეთ აი ასეთი სახელმწიფოსგან წამოსულ აგრესიას. Ხო და აი ეს მაწუხებს მე ძალიან და ნებისმიერი ესეთი შემთხვევა კიდევ უფრო მიმძაფრებს ამ განცდას. Გასაგებია და ბატონო ვახო, აი რა შეიძლება ვნახოთ ჩვენ ამის შემდეგ, აი ამ თემაზე მინდა რომ დავრჩეთ ამ საკითხის ირგვლივ, ეს არის როგორც აღნიშნე ძალიან სამწუხარო ინფორმაცია, რომელიც სულ პრაქტიკულად რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. Ამ ინფორმაციამ შეცვალა ყველა მედია საშუალების დღის წესრიგი დარწმუნებული ვარ და გამონაკლისი ცხადია, არც ჩვენ ვართ. Აი რა შეიძლება ვნახოთ ამის შემდეგ, რისი დაგეგმილი პროტესტი ხო მარტში ჩვენ ვიცით რა არჩევნებთან დაკავშირებით რა იყო ნავალნის განწყობები რომ არსებობდა რესურსი რომ გვენახა გარკვეული წინააღმდეგობა პუტინთან დაკავშირებით და ეს ძალა არის სწორედ ამ მომრჩეველშიო ხო ნავალნი წერდა ამის შესახებ აი რისი თქმა შეგიძლიათ ამ ყველაფერთან დაკავშირებით მე აქ ვიყავი როდესაც ალეკო გერთვებოდა და გუსმენდი ამ კითხვაზე მისი პასუხი ჩემთვისაც სრულიად მისაღებია Anu, მე რამდენადაც მესმის რუსეთის სიტუაცია, იქ არანაირი დემოკრატიული პროცესის იმედი არ შეიძლება, ну დანარჩენ სამყაროს კონდეს, მით უმეტეს ომის პერიოდში, როდესაც პუტინს აი ბოლომდე აქვს ყველანაირი ძალაუფლების ბერკეტები, ბოლომდე მოჭერილი და შესაძლოა მე არ წარმომიდგენია, რომ მარტში კი არა, ზოგადად სანამ მართლა გლობალურად რაღაც ან სერიოზული კატაკლიზმი არ მოხდება, ან რაღაც გარე ფაქტორები არ იმოქმედებს, ან რაღაც ბუნებრივად რაღაც რუსეთში ხელისუფლების ცვლილების რაიმე სხვა განსხვავებული გზა და იქ ხელისუფლების ცვლილების დემოკრატიული გზა მე არ მახსენდება ზოგადად ნებისმიერი რუსეთში ეს ხელისუფლების ცვლილება ხოლმე კიდევ ასეთი ბელადის ახალი ბელადის აღმოჩენას ემსახურება. Ჯერჯერობით არანაირი წინასწარი საფუძველი ჩვენ ახლა იმის არ გვაქვს, რომ რუსეთში უახლოეს მომავალში რაიმე სერიოზული ცვლილება შიგნიდან დემოკრატიული პროცესიდან გამომდინარე შეიძლება მოხდეს და ეს უბრალოდ მე უფრო ანუ თქვენ სწორად ძალიან ახალი ამბავია, რაღაც ჯერ კიდე რაღაცა შოკის მომგვრელი გვაქვს, ისე გვაქვს და ვფიქრობ, რომ სინამდვილეში ეს უფრო მესიჯს გაქვს დასავლური სამყაროს და ზოგადად დანარჩენი დასავლური საზოგადოების მიმართ, რამდენად არაფრად არ ღირს რუსეთში ადამიანის სიცოცხლე მიუხედავად იმისა, ამ ადამიანის ბედზე სამყაროში რამდენი ადამიანი ნერვიულობს, ხო? Ალბათ ნავალნი იყო ყველაზე ცნობილი ოპოზიციონერი დარჩენილი რუსი, იმაში რუსეთში, ანუ ცნობადობის თვალსაზრისით და მით უმეტეს რომ წინ მანამდე მოწამლული იყო, არ მოერიდა რუსეთის ხელისუფლებას, რომ ფაქტიურად ციხეში მოეკლა. Anu, შეიძლება ხა ეს არის დაბრალება და რაღაცა არ მინდა, მაგრამ ანუ რუსეთში როცა ასეთი რამე ხდება, სხვა აზრი ადამიანს უბრალოდ ფიზიკურად არ მოგდის, როცა იცი წინა ისტორია კიდე, სხვა პოლიტიკოსების ისტორია, წითელ მოედანზე მოკლული პოლიტიკოსის ისტორია და ასე შემდეგ, ხო და. Anu, აი ეს უფრო იმას გავს, რომ რამდენად აი ფეხებზე მკიდია მე თქვენი წარმოდგენა ჩვენს შესახებ, აი ამას უფრო გავს რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტის მხრიდან ან თორე ერთი ადამიანის მოვლა რუსეთში რამენერად ალბათ შეეძლოთ მით უმეტეს თუ აი თქვენს ეთერს ვადევნებდი თვალყურს ის ბოლო ვიდეო რომელიც ნავალნის მას არაფერი განსაკუთრებული ჯანმრთელობის პრობლემები არ ეტყობოდა. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ვახო, მადლობას გადაგიხდით ამ კომენტარებისთვის და დაგემშვიდობებით. ვახო მეგრელიშვილი, გირჩის ლიდერი, გვერდებოდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში.